მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლუციფერი, თქვენ კი იმყოფებით ჩემ არხზე. მოკლედ, სანამ ვიდეოზე გადავიდოდით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ. აი მადლობა რო ვერ გადაგიხადოთ, აი არ ვიცი, ძმებო, ანუ რავი, უკვე ვართ 70 გამომწერზე, რისთვისაც კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ მინდა და რა ვიცი, ხო, თითოეულ ჩვენგანს, რა თქმა უნდა. და მოკლედ, ხო, ნელ-ნელა მოკლედ ავდივართ 100 გამომწერისკენ და ნელ-ნელა ვიხოდებით, ასევე ვიდეოებსაც აქვს ხოლმე ძალიან დიდი აქტივი, რაც ძალიან კარგია. და რა ვიცი, იმედია ასე გავაგრძელებთ ძმებო, იმედია არ ჩამომრჩევით არავინ. მე ვცდილობ ხოლმე რომ ყოველ დღე დავდო ხოლმე ვიდეოები. დღეში ერთხელ ან დღეში ორჯერ მაინც ვდებ ხოლმე. და რა ვიცი, ხო, მოკლედ მოდი გადავიდეთ პირდაპირ, მოდი ვიდეოზე. და მოკლედ დღეს რა ხდება რა, მოკლედ. ხო, უყურეთ ეხა, ჩვენ ვართ ეხა 59 თაიერზე და მოკლედ 50 თაიერზე გვაძლევს ლეჯენდას რა და ხო, როგორც მიხვდით, უნდა ვიდეთ 50 თაიერზე. დიახ, დიახ. და ხო, უნდა გავხსნათ, რა თქმა უნდა, ლეჯენდარი, აბა ისე რათ მინდა. რო ავიდე და სად არის ამის მისია მქონდა კიდე და ხო, აგე. მოკლედ ორი მოგება დამრჩა რა, მოდი ერთს მოვიგებ რა და მერე ერთს მეჩს შემოგთავაზებთ. კარგი, მოკლედ გამოვედით მეორე მეჩი. ხო, მე მგონი ბოტებშიც შეგვიშვა ან ძალიან ნუბებში. აი მოდი აქ ჩავკეტოთ რო არ განმავიდნენ. ხო, ბოტები არიან კი ბატონო. კაი, მოკლედ ის არ შეიმჩნიოთ ხო. გთხოვთ არ შეიმჩნიოთ. ჩემი თხოვნა იქნება. ეს დაიკიდეთ უბრალოდ გავიღადავ, ხო, ხო. მას ვღადავ ხოლმე სულ. სულ აი. აჰა, ძმაო, შენი იყოს. ეს ძალიან უნდა დაბურთი როგორც ჩანს. აჰა, არა პრობლემა, შენი იყოს, ძმაო. კაი. ხო, და ეგ არის შევასრულეთ მისია, მადლობა ძმაო, მადლობა ლაიქებისთვის. ხო, აი როგორც მაგან დამელახა, ისე დაალაქეთ მეგობრებო თქვენც. ძალიან გთხოვთ და ეგ არის 50 თაიერზეც გადავედით, დავხურეთ აი ჩვენი ბრაულ პასი. ნაყიდი არ მაქვს. არასდროს არ მე თვითონ არასდროს არ მქონია ნაყიდი სხვათა შორის ბრაულ პასი. არ დავხარჯო მაგაში, მადლობა. სხვა რამეებისთვის ვხარჯავ ფულს. აი, აქ რო, ხო. მას რანკედში რა მინდა არ ვიცი, ხო, ასევე ამასაც ვაგროვებ რა. მერე შემოგთავაზებთ ამისი მე აი მაგალითად შევაგროვებთ რა, შევაგროვებ. მასტერის დადებას ვაპირებ და შეგროვდება რა გიჟი ყუთები. და ჩვენ მაგამდე მოკლედ, ხო, რაც შევაგროვეთ, მოდი გავხსნათ. მაგრამ აქამდე მოდი ავიღეთ ფული. ხო, ერთი 1000 ფული, კოინი. ასე ვთქვათ და ხო, მოდი ავიღოთ 100 კრედიტი და კიდევ 100 კრედიტი და 1000-ზე შევავსეთ, 900 გვაკლია და 4-ს ავიღებთ. ასევე ჩემი მიზანია რომ ხო, მყავდეს ყველა ბრაულერი და დედამიწა გავხსნა და აი ლამაზად გამოაჩინო ჩემ პროფაილზე, მაგრამ ჯერ კარგა ხანი არ მოხდება, რადგან ყუთებიდან არ მიგდებს და იმედია დამიგდებს ყუთებიდან ეხა. ბრაულერს არ მინდა რომ ოტისი დავაგდო, სხვა დამიგდოს, მაგრამ ეს კრედიტები ხო დარჩება მერე. იქ, ანუ 100 არ ვარ, კაი. მოკლედ. ხო, მოდი დავიწყოთ, ჯერ სტარდროპები დავხსნათ, რა თქმა უნდა და ბოლოს შემოვინახოთ ლეჯენდარი სტარდროპი. სუპერ რეერი და ხო, ეპიკსაც, ანუ აქედან არ მგონია რამე დამიგდოს. არა, კაი. მოდი ნელ-ნელა გავხსნათ ერთი რეერი. ჩემი აზრით რეერზე დატოვებს. ხო, კი ბატონო, რა თქმა უნდა, მეგობრებო, რა თქმა უნდა. და მოკლედ დარჩა ლეჯენდარი ჩვენი, ლეჯენდარი, აქ რამე გვაქვს? ხო, აქაც შევაგროვებ რა. კაი, მოკლედ გავხსნათ. დავაი, დავაჭიროთ. და მოკლედ დადგა ეს ნანატრი დრო როგორ მიყვარს, აი სტარდროპს ვხსნი ლეჯენდას, მაგრამ არაფერს არ მიგდებს აქ. ხო და მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გაქვთ როცა არ კი. მაგას თუ იზამთ ეხლავე, დავაი 5 წამში ძმებო, ვინც მოასწრებთ რა. კაი, 7 წამი იყოს რა, დავაი, 7 წამში ვინც მოასწრებთ მაგეების გაკეთებას, დავაქცევ რამეს, ძმაო, თუ არა და ანუ ბევრმა უნდა ქნას ოღონდ რა. დავაი, 30 კაცმა ქნას, ეგ. და 100 გამოწერზე წავალთ, მაგრამ კაი, მოდი სამ თვლას. 1, ან 7, ხო, კაი, 1 2 და მოკლედ 7-ზე გავხსნი. 1 2 3 4 5 6 მოემზადეთ მეგობრებო, დააჭირეთ ყველაფერს და 7. მადლობა, მადლობა სუპერცელს, მადლობა, მადლობა. მადლობა, მადლობა. გაძლიერებული მაინც მყავდეს, ე ბიჭო. აა, ერთ ფაუერზე მყავს. კაი რა. რატო? რატო რა გაია და გიშავე ჩემო ძრო. არ მინდა ეს ჰაიპერჩარჯი რა ვქნა. კაი. იყოს, რავი, დროთა განმავლობაში ამებს რო ავქაჩო ყველას. ნო, მოვამაგისტროთ და რა ვიცი, იქნება დავიყო. რა ვაფშე არ გამაქვს ხო იგივე დარჩება. ერთი ორ წელში, ხო, აი მოკლედ. ხო, დღესაც რაც იყო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. რა თქმა უნდა, უნდა დალაიქოთ ეს ვიდეო. გამოიწერეთ არხი და გააკეთეთ არის ყველა კი უკვე მესამედ ვიძახი ამას და იმედია გაკეთებთ. შემოსრულებთ ამ თხოვნას, მარტო ეს ერთი თხოვნა მაქვს და ეს ყველაფერი უფასოა ძმებო. და ხო, მოკლედ, შევხვდებით მომავალ ვიდეოში..